ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტის გაფრენის დარბაზის მეორე სართულზე პირველი ქართული რესტორანი თაკარა გაიხსნა. რესტორანი აეროპორტის მგზავრებზეა გათვლილი და მისი ერთ-ერთი მიზანი ქართული კერძების უცხოელ დამსვენებელში და არამარტო უცხოელ დამსვენებელში პოპულარიზაციაა. რა არის ის კონცეფცია, რასაც ქუთაისის აეროპორტის პირველი ქართული რესტორანი აერთიანებს და როგორია კომპანიის გეგმები? ნინა ბენაშვილი თაკარას გენერალური მენეჯერი გვერდება ქალების ნარატივის ეთერში. მოგესალმებით ნინა, უპირველესად ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოგესალმებით და მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. მადლობა მინდა გადაგიხადოთ მოწვევისთვის. აუცილებლად. რა სთავაზობს რესტორანი თაკარა მომხმარებელს? ეს არის პირველი ქართული რესტორანი ზოგადად აეროპორტებში, საქართველოს აეროპორტებში. ესეც მნიშვნელოვანია. მინდა ამაზე ვისაუბროთ. რა არის ის კონცეფცია, რასაც რესტორანი აერთიანებს? პირველ რიგში ჩვენ თავაზობთ სერვის და კომფორტულ გარემოს და ჩვენი ძირითადი კონცეფცია არის ქართული ტრადიციული კერძები. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ის, რომ ჩვენ როდესაც ვსტუმრობენ, თავიგზნენ კომფორტულად და აგემოვნონ უცხოელებმა ჩვენი ტრადიციული კერძები. აქედან გამომდინარე დაიწყო ეს იდეაც, გაჩნდა რომ გაგვეხსნა ეს რესტორანი აეროპორტში. რა პროცესი იყო ამ იდეაზე მუშაობა? როგორ მოხდა ამ ყოფრის დაგეგმა, უკვე განვითარება ამ ეტაპამდე მიყვანა? თქვენ საუბრობდით, რომ მართლა შვილივით არისო ეს კომპანია ჩემთვის და ესე ვთქვათ ამ იდეის განხორციელება. აი ეს პროცესი მაინტერესებს, როგორ გამოიყურებოდა სამუშაო პროცესი? არის, როდესაც ჩვენ დავფრინავდით ქუთაისის აეროპორტით, ვფიქრია, რომ ქართული რესტორანი რომ ყოფილიყო, იქნებოდა ძალიან კარგი, იმიტომ რაღაც მოცდის დრო გვაქვს და აქედან გამომდინარე შემდეგ გამოცხადდა ღია ტენდერი, ღია აუქციონი, საკმაოდ კონკურენტული იყო, გავიმარჯვეთ და დაიწყო ეს ყველაფერი. შემდეგ იყო ძალიან ბევრი შრომა, ძალიან დიდი ენერგია, ყველა დეტალი არის ჩვენი ხელით გაკეთებული, ამიტომ როგორც დედა არის შვილზე, ასე ვართ ჩვენც, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან სტრატეგიული ობიექტია და ჩემთვის არის ძალიან ისეთი საკუთარი სახლივით არის. კონცეფცია, იმედია სწორედ გამოვთქვამ, ალაკარტე, ხო? კონცეფცია, ეს რას გულისხმობს და რატომ შეირჩა? რას ნიშნავს ეს კონცეფცია საერთოდ? ნახეთ რა არის ალაკარტე, თვითონ სიტყვა მე-19 საუკუნიდან იწყებს, ფრანგული სიტყვა და მე-19 საუკუნიდან იწყებს სათავეს. ფრანგებმა შექმნეს ცალკე მენიუ, ანუ ძირითად მენიუს არის გამოყოფილი ცალკე მენიუ, რაც ნიშნავს კერძების დაშლას რეალურად. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი სტუმრების დიდი ნაწილი არიან უცხოელები, შეიძლება რომელიმე კონკრეტული ინგრედიენტი არ სურდეთ, ანუ არ უნდა თან არ მოსწონთ. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ყოფილიყო ჩვენს მენიუში რამდენიმე ისეთი კერძი, რომლის დაშლაც შეიძლება შესაძლებელი. ამ ეტაპზე სამომავლოდ ფიქრობთ, რომ დავამატებთ ცალკე მენიუს ალაკარტეს მიმართულებით. მინდა კითხოთ, დასაქმებულების ნაწილი ძალიან მნიშვნელოვანია, ადგილობრივები დასაქმა კომპანიამ, რამდენ ადამიანს ეს საუბარი და რას ნიშნავს კომპანიისთვის ის, რომ ასაქმებდეს ადგილობრივ კადრებს? ამის მნიშვნელობაზე მინდა ვისაუბროთ. კი ბატონო, ნახეთ რა არის, ჩვენ ყავს 40-მდე ადგილობრივი დასაქმებული. სამომავლოდ ტურისტების ზრდასთან ერთად ფიქრობთ, რომ გაიზრდება სამუშაო ადგილები, ასევე დავასაქმებთ ადგილობრივებს. ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იქიდან გამომდინარე, რომ რეგიონში ვიმყოფებით, სურს რომ მაქსიმალურად იყვნენ იქაური მეცხოვრებლები ჩართულები ამ ობიექტის განვითარებაში. და დარწმუნებული ვარ, მათთვის კიდევ უფრო განსაკუთრებით სასიხარულოა ამ პროცესში ჩართვა რეგიონის განვითარების ეს სურვილიდან, წვლილი შეტანიდან გამომდინარე. ინვესტიციაზეც მინდა გითხოთ, დაახლოებით თუ შეგვიძლია საუბარი რა მოცულობაზეა და რა იყო ის პროცესები, რაც განხორციელდა ადგილზე უკვე იმ პროცესში, როდესაც ხდებოდა კონცეფციის შემუშავება, იქ სხვადასხვა ინვენტარი და ასე შემდეგ. ნახეთ, დახარჯული არის დაახლოებით 1 მილიონი ლარამდე თაკარას შექმნისთვის. და ვფიქრობ, რომ გამართლა. ნამდვილად გამართლა. მოდი, კარგი რესტორანი შექმნით და შემოვიყვანით ბაზარზე. კი ბატონო. თქვენ ახსენეთ, რომ ოფიციალური გახსნა იყო 14 თებერვალს, ხო? 14 თებერვალს. მანამდე სატესტო რეჟიმით მუშაობდა რესტორანი. 2 დეკემბერს ჩაეშვა ჩვენი რესტორანი სატესტო რეჟიმით, ოფიციალურად 14 თებერვალს გავიხსენით. და უკვე გვაქვს თითქოს პირველადი შედეგები, ხომ შეგვიძლია ვთქვათ, რა როგორია გამოხმაურება? ძირითადად ვინ არიან სტუმრები, როგორც ვთქვით, ადგილობრივები საკმაოდ ბევრნი არიან და როგორია გამოხმაურება, მოთხოვნა, ამაზეც მინდა ვისაუბროთ. კი ბატონო, 2 დეკემბრიდან გახსნის დღიდან ძალიან აქტიურად ვართ ჩართულები ფიდბექებთან დაკავშირებით. ყველა მაგიდიდან მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ავიღოთ ფიდბექი, გავითვალისწინოთ მათი აზრი, რადგან ჩვენი სტუმრების აზრი და მოგესალმებით ჰოსპიტალის მიმართულებით სტუმრის აზრი ძალიან მნიშვნელოვანია. სამომავლოდ, ანუ გამოგვადგება ძალიან ბევრი ამის დახვეწაში.
აქიდან გამომდინარე დღემდე აქტიურად ვართ ჩართულები, რომ სწორი ფიდბექი მივიღოთ სტუმრებისგან, შემდეგ გავითვალისწინოთ და მომავალში დაბრუნების შემთხვევაში შევთავაზოთ ის სერვისი, რაც მათ სურთ. დატვირთულობა რამდენად მაღალია? რეისებიდან გამომდინარე, მაგრამ თვადასაც ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ყავს სტუმრები, რომლებიც უბრალოდ არიან გამყოლები, აცილებენ თავიანთ მეგობრებს, ოჯახის წევრებს და ისინი სარგებლობენ ჩვენი რესტორანით. კი ბატონო, ერთი მნიშვნელოვანი დეტალი მენიურასაც მოიცავს, არის ლაღიძის წყლები. ეს რატომ გადაწყდა, რომ შეგეთავაზებინათ? პოპულარიზაციის ამბავში ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯია, უცხოელი მომხმარებლებიც დააგემოვნებს ამ საამაყო პროდუქტს ქართული ბაზრისთვის. კი ბატონო, ლაღიძის წყალი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. იქიდან გამომდინარე, რომ მის დამფუძნებელი მიტროფანე ლაღიძეც იყო ქუთაისელი ფარმაცევტი, რომელმაც გადაწყვიტა, რომ შეექნა არა იმპორტირებული ესენციებისგან ეს წყალი, არამედ ნამდვილი პროდუქტებისგან სიროფები. თან მინდა გითხრათ, რომ საქართველოს საერთაშორისო აეროპორტებს შორის მხოლოდ ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში არის შესაძლებელი ლაღიძის წყლების დაგემოვნება ნებისმიერი მსურველისთვის. ამიტომ უფრო მნიშვნელოვანი ხდება ჩვენთვის, რომ მხოლოდ ჩვენს ობიექტია. და ტურისტებიც გაიცნობენ ამ გამორჩეულ გემოებს, საამაყო გემოებს. კი, ვთავაზობთ ყველა სტუმარს ვთავაზობთ, ნუ ვინც იცნობს მათთვის გასაგებია, მაგრამ უცხოელებს უხსნით, თუ რა არის ამ ისტორიასაც უყვებით, ძირითადად იმიტომ რომ მაინტერესებთ მათ ეს ყველაფერი და ბევრად უფრო სასიამოვნო ხდება მერე მისი დაგემოვნება. კი ბატონო, თუ იყო გამოწვევები პროცესში თავდაპირველად, როდესაც ამ ამბავს იწყებდით და პირველ ნაბიჯებს დგამდა თაკარა, სანამ მომხმარებელს შეხვდებოდა უშუალოდ, რა იყო ის ერთულეები, გამოწვევები, რასაც ამ პროცესში წააწყდა კომპანია? ნახეთ რა, გამოწვევები იყო ძალიან ბევრი. რეალურად ეხლაც გამოწვევების წინაშე ვდგავართ, იმიტომ რომ ჩვენ ვართ დროში შეზღუდულები. ჩვენი სტუმრები საკუთ რაღაც გარკვეული დროის ლიმიტი, რადგან ისინი მიფრინავენ და ჩვენ უნდა მოვასწროთ მათთვის სრულყოფილი სერვისის შეთავაზება იმ გარკვეულ დროში. ესეც გამოწვევა ეხლა. მაგრამ ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად ვიყავით პროცესში და გამოცდილება ამ ყოველთვის გადავახვის, უფრო ასე ვთქვათ, მარტივ გზებსაც გაჩვენებთ. თაკარას პირველი ობიექტია ეს, ხო? აქამდე არ ყოფილა ბაზარზე. რატომ აირჩიეთ განვითარების ამ მიმართულებით? ყველაზე, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ყველაზე რთული ეტაპით პირდაპირ აეროპორტის ტერიტორიაზე გახსნით. რატო იყო ეს არჩევანი ესეთი? კი ბატონო, პირველი ობიექტია ჯერჯერობით. იქიდან წინა დავღნიშნე, რომ ქუთაისის აეროპორტიდან როცა მიფრინავდით, მსგავსი ობიექტი არ იყო და რატომაც არა. ვიფიქრეთ, რომ გვეცადა და თავდაპირველად რთულგზას დავადექით და იმედი მაქვს და დიდი სურვილი, რომ ბოლომდე ასე გავაგრძელოთ. თქვენ შეფასებით, რა შეცვალა უკვე ქუთაისის აეროპორტში თაკარა? რა არის ის, რისი შეტანაც უნდოდა გამართლა თუ არა, ამაზეც მინდა ვისაუბროთ და რა არის ის მიღწევები და მიზნები, რასაც უყურებთ აეროპორტის ფარგლებში ჯერ, ამაზე მინდა ვისაუბროთ. იცით რა არის გამართლა თუ არა, მე ვფიქრობ, რომ გამართლა ჩვენი ობიექტის გახსნა. რა შეიძლება მიზნებს, საკმაოდ დიდი მიზნები გვაქვს სამომავლოდ თაკარასთან მიმართებაში. სხვადასხვა ფილიალები, ანუ რო გავხსნათ და გავაკეთოთ ჰოლდინგი შეიქმნას, ამაზე ვმუშაობთ. კი ბატონო, გეგმები ახსენეთ, მინდაც ამაზეც ვისაუბროთ. აეროპორტის მიღმა უკვე რომელი ლოკაციებისათვისება იგეგმება? ეს იქნება იმერეთი, ქუთაისის მხარე თუ საქართველოს მასშტაბით აპირებს? საქართველოს მასშტაბით, რა თქმა უნდა. ალბათ აჭარიდან დავიწყებთ, ბათუმი იქნება შემდეგი, სადაც თაკარა გაიხსნება. თქვენს პირად გამოცდილებაზეც მინდა გკითხოთ, პროფესიულ გზაზე რა იყო იქამდე, სანამ თაკარა იქნებოდა? ამ მიმართულებით თუ ქონდათ გამოცდილება, თუ არის ეს თქვენთვის სიახლე და ახალი ამბავი? მე განათლებით ფინანსისტი ვარ, მაგრამ დაახლოებით 12 წელია ჰოსპიტალის მიმართულებით მაქვს გამოცდილება. მუშაობდი როგორც საქართველოში, ასევე ევროპაში, რამდენიმე ქვეყანაში მომწია ამ მიმართულებით მუშაობა და მინდა აღვნიშნო, რომ ანუ რადიკალურად განსხვავდება ეს ორი, ანუ ჩვენი ქვეყანა და იქ აურკ, სადაც მიმუშავია ის ქვეყნები, ანუ სერვისის მიმართულებით რადიკალურად განსხვავდება ერთმანეთისგან. იქ აური ცოდნა მეხმარება, რომ აქ წარმატებულად მართო ის ობიექტები, სადაც მე ვიმუშავე. კი ბატონო, თქვენი სხვა მიმართულებებით ახსენეთ სამუშაო გამოცდილებას გულისხმობ, რა განასხვავებს ამ ორ მიმართულებას? რა არის თქვენთვის ყველაზე საინტერესო სტუმარ მასპინძლობის სექტორში მუშაობის პროცესში? რა არის ის, რითაც მოგხიბლათ ამ ინდუსტრიამ? ჩემი პირველი სამსახური იყო кейტერინგის მიმართულებით. იმაში მივხვდი, რომ ეს იყო ის, რაც მინდოდა, რომ ეკეთებინა მთელი ცხოვრება. აღნიშნე, რომ განათლებით ვარ ფინანსისტი, ეს მიხმარება რაღაცებში, მაგრამ
ეს არის ის საქმე, რაც ძალიან მიყვარს, არასდროს არ ვიღლები. და ალბათ მგონია, რომ დარჩენილი, ჩემი დარჩენილი ცხოვრება ამას გავაკეთებ, რაც არ უნდა მოხდეს. რა გამორჩევს თქვენთვის თაკარას, გუნდს, იმ მენიუს, რა აქვს ის მთავარი უპირატესობა, მთავარი მამოძრავებელი, რაც შეიძლება ითქვას, რომ მხოლოდ თაკარას აქვს და მთავარი კონკურენტული უპირატესობაც ის არის? იცით რა არის, წარმოიდგინეთ, როდესაც თქვენ ქმნით, თქვენ აკეთებთ ამ ყველაფერს, უფრო მეტი ამაგია ჩადებული, ვიდრე მივდივართ უკვე გახსნილ რესტორანში, იმიტომ რომ იქ ასე თუ ისე ყველაფერი დალაგებულია, მე უბრალოდ ჩვენ ვცვლით ისე, როგორც ჩვენთვის არის მისაღები. თაკარა ჩემთვის, როგორც აღნიშნე, არის შვილივით. საკმაოდ კარგი გუნდი ყავს, ძალიან კარგი გუნდია. ყავს ძალიან კარგი შეფი, რომელსაც აქვს ძალიან დიდი გამოცდილება და ის ამზადებს ჩვენი სტუმრებისთვის ძალიან გემრიელ ქართულ კერძებს. ასევე გუნდი არის იდეალური, ბავშვები ყავს ძალიან კარგი, თავაზიანები, ღიმილიანები. რა შეეხება იცით რა არის, კიდევ მინდა გითხრათ, რომ თვითონ სახელიც ამ თაკარას სახელზე მინდა და მეკითხა, ეს რას რო ფიქრობდით, თავიდან რო ფიქრობდით, რა დაგვერქმია? ჩვენ გვინდოდა რაღაც ავთენტური სიტყვა გვეპოვა საქართველოსა და იმერეთისთვის, რო ყოფილიყო შესაბამისი, და თაკარა ჩვენთვის ასოცირდება მზესთან და სითბოსთან. ამიტომ თავაზავთ თავაზიან მომსახურებას ჩვენ სტუმრებს და ვფიქრობთ, რომ ამართლებთ ამ ყველა. კი ბატონო. რომ დავაზუსტოთ, მთლიანად ქართული იმერეულ სამზარეულოზეა კონცენტრირებული კომპანიის, ასე ვთქვათ, რესტორნის მენიუ, თუ არის რაღაცა ევროპული დეტალებიც ეგ? ევროპული დეტალებიც არის, რა თქმა უნდა, რამდენიმე კრიტერიის დამატება, მაგრამ ძირითადი კონცეფცია არის ქართული. აქცენტი არის ქართული. საუბრის ბოლოს მინდა კითხოთ საფასო პოლიტიკას. იქნებ გამომდინარე, რომ აეროპორტებში შედარებით, ასე ვთქვათ, ძვირადღირებული სერვისი ხდება მომხმარებელ საქართველოს აეროპორტებში. თაკარას შემთხვევაში როგორ არის ფასები, საიდან სადამდე მეყეობს, რამდენად, ასე ვთქვათ, ბაზრისთვის ჩვეული ფასებია? თაკარას შემთხვევაში არის საკმაოდ ადეკვატური ფასები. ნებისმიერი შემოსავლის მქონე ადამიანს შეუძლია გვესტუმროს და დააგემოვნოს ჩვენთან კერძები. თქვენ ახსენეთ, აეროპორტებში საკმაოდ მაღალი ფასები ჩვენთან ასე არ არის. ანუ საკმაოდ ნორმალური, ადეკვატური ფასია. ჯერჯერობით არ გქონია ფასთან მიმართებაში რაიმე პრეტენზია სტუმრებისგან, რომ ან არ მოსწონთ, ან ძალიან ძვირი. ძალიან დიდი მადლობა ნინა გადაცემაში სტუმრობისთვის. წარმატებას უსურვებ თაკარას და დარწმუნებული ვარ, რომ მალე უკვე დაიგეგმება გაფართოებაც, ხომ? და მხოლოდ აეროპორტში აღარ შეეძლება სტუმარს დააგემოვნოს თაკარას, ასე ვთქვათ, მენიუ და გაეცნოს მის კონცეფციას. გვაქვს გეგმები. კი, იმეც ვიტყოდით, რომ მალე შეხვდებით აეროპორტის მიღმაც რესტორანში. მაჩვენ თბილისში. მადლობა მოწვევისთვის. მადლობა კიდევ ერთხელ, წარმატება თაკარას და რა თქმა უნდა გუნდს, რომელიც ამ ყოველთვის მიღმა დგას. ნინა ბენაშვილი, თაკარას გენერალური მენეჯერი იყო, ჩვენი სტუმარი.